ამერიკის შეერთებული შტატები გადახედავს საქართველოსთან არსებულ ორმხრივ ურთიერთობებს. ამის შესახებ ნათქვამი ენტონი ბლინკენის განცხადებაში, რომელსაც სახელმწიფო დეპარტამენტი აქვეყნებს. ამავე განცხადების თანახმად, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დააწესა სანქციების რეჟიმი საქართველოში დემოკრატიის გაუარესებისა და რუსული კანონის მიღებასთან დაკავშირებით. განცხადების თანახმად, საბჭოთა სანქციები განისაზღვრება აღნიშნულისთვის პასუხისმგებელი პირებისა და მათი ოჯახების წინააღმდეგ, თუმცა სანქცირებულ პირთა სია ჯერჯერობით გამოქვეყნებული არ არის. მოკლედ, სანქციები დაანონსდა და ახლა საინტერესოა, თუ ვინ მოხვდება ამ სიაში და როგორც ენტონი ბლინკენმა განმარტა, მოხვდება ის, ვინც პასუხისმგებელია საქართველოში დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრაზე. ნინო დოლიძე, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება ისვედის აღმასრულებელი დირექტორი არის ჩვენთან ერთად და მიმდინარე თემებზე საუბარს სწორედ მასთან განვაგრძობთ. ნინო, მოგესალმები. მოგესალმები, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა ისეთი რთული და მნიშვნელოვანი ღამის შემდეგ, რომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად და დაგვითმე თქვენი დრო. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ ამ საკითხებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის არ გადამწყვეტი დღეს. ნამდვილად და პრინციპში მიმდინარე თემას უნდა გამოვეხმაუროთ აუცილებლად. ენტონი ბლინკენმა გააჟღერა უკვე სანქციები, რომელიც შეეხებათ იმ პირებს, ვინც როგორც აღნიშნა უთხრის საქართველოს დემოკრატიას ძირს და იღებს რუსულ კანონს. ხადია, არ არის ეს კითხვის ნიშნები არ ჩდება თუ ვისკენ არის მიმართული, მაგრამ ამ შემთხვევაში რა გზავნილია ეს შეერთებული შტატებისგან, ვის შეიძლება შეეხოს და რა შედეგები შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს? კი ბატონო, ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს დღეს ჩვენს ქვეყანაში. ეს რუსული კანონი, რომელიც დაინიცირდა ხელახლა, მოყვა ამას ძალიან დიდი ნებათა ხელვა, ხო? ერთი მხრივ ქვეყნის შიგნით და ჩვენ ხედავთ თვეზე მეტია ქართველი ხალხის ძალიან გულწრფელ პროტესტს, რომელმაც მოიცვა არამხოლოდ თბილისი, არამედ მთელი საქართველო და ხედავთ ამ აქციებს ყველგან და ხალხი პირდაპირ ეწინააღმდეგება ამ რუსულ კანონს. პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რომ ეს რუსული კანონი არის ქვეყნის დემოკრატიული და ევროპული განვითარების საფრთხე და მეორე ისიც, რომ ფაქტიურად ეს რუსული კანონი და ქართული ოცნების ხელმძღვანელობის განცხადებები ქვეყანას აშორებს თავის ევროპულ მომავალს და რაღაცა ატრიალებს საგარეო პოლიტიკურ კურსს. მეორე, ჩვენ ნახეთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების განცხადებები. ხო, აღარ დარჩა, მე მგონი, სოფლიოში ჩვენი პარტნიორი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელმაც არ გააკეთა განცხადება, რომ აღარ თქვა ევროკავშირზე და ამერიკის შეერთებულ შტატებზე, ვენეციის კომისია იქნებოდა თუ გაერო, აი ყველა, ხო? რატომ? იმიტომ რომ ამ ორგანიზაციებს თუ ინსტიტუტებს და ქვეყნებს საქართველოში უნდათ დაინახონ პროგრესი, წინსვლა. ეს პატარა ქვეყანა, რომელმაც ამდენი წელს განმავლობაში მოახერხეთ ავად თუ კარგად განვითარება, როდესაც რუსეთი ყავს გვერდით და მაინც ხალხი ვიბრძვით დემოკრატიული განვითარებისთვის ასე შემდეგ, აი ამ დროს ხელისუფლება გაჩერებს, ხო, ფაქტიურად. მაშინ, როდესაც გაგვეხსნა შესაძლებლობების ფანჯარა, რომ ჩვენი ოცნება ავიხდინოთ, გავხდოთ ევროპული ნაწილის წევრი და ასე შემდეგ, ამ ნაცვლად იმისა, რომ ამ ყველაფრისთვის ვაკეთებდეთ რამეს, კიდევ შემოაქვთ კანონი, რომელიც ფაქტურად ყველაფერს აჩერებს და არამხოლოდ აჩერებს, უკან მიუყავართ, აი სად ვერ გეტყვით. ამიტომ ეს ამერიკის ეს გადაწყვეტილება საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ მოხდა. ძალიან ბევრი გაფრთხილება უძღოდა ამას წირო, აბა არქნათ. ეს არის გასათვალისწინებელი და ბოლოს, ნუ ეხა რადგან აღარ გაჩერდნენ და ვეტუა ფაქტურად არჩენილი, თქვეს რომ ხო, გავაკეთებთ ამას, თუმცა მე ვერ ვიტყვი, რომ ძალიან უხარია, ხო, ამერიკის შეერთებულ შტატებს სანქციების დაწესება. უბრალოდ სხვა გზა როდესაც აღარჩება, თქვა რომ გავაკეთებ ამას ქართველი ხალხისთვის. ანუ ის კი არ რაღაც თავის სხვა რაკეთებს ამას ამერიკის შეერთებულ შტატები, ხო? ამას აკეთებს საქართველოს მოსახლეობისთვის, რომელსაც გვერდით უდგას 30 წელზე მეტი და ხედავს, რომ საქართველოს მოსახლეობას არ უნდა ეს რუსული კანონი, არ უნდა ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსის შემოტრიალება და ასე შემდეგ. ცხადია, მნიშვნელოვანია, რომ ეს არ ეხება საქართველოს, იმიტომ რომ ამის პარალელურად გავრცელდა უკვე სამთავრობო მედიების საშუალებით, რომ თითქოს ამერიკამ საქართველოს დაუწესა სანქციები. არა, ზუსტად, აი ძალიან ნათლად ჩანს, რომ იმ ადამიანების წინააღმდეგ არის ეს, რომლებიც საქართველოსში დემოკრატიას ძირს უთხრიან და საქართველოს მომავალს აფერხებენ. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძალიან მკვეთრად დააფიქსირა თავის პოზიცია, რომ ისინი დგანან ქართველი ხალხის გვერდით და ეს სანქციები არანაირად არ ეხება ხალხს პირიქით, მაგრამ ისინი არაფერს არ აჩერებენ ქართველი ხალხის დასახმარებლად, იმ ადამიანებს ეხებათ კონკრეტულად, რომლებიც ხელს უშლია ქვეყნის განვითარებას. და ეს მეგობარი აქტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, პირიქით ის დამატებით, ასე ვთქვათ, სიკეთეებს ითვალისწინებს ქართველი ხალხისთვის, თუ კი ხელისუფლება ამ დამაზიანებელ პოლიტიკას შეწყვეტს, ხო? საუბარია რაღაც სამხედრო დახმარებაზე, ვიზა ლიბერალიზაციაზე, ეკონომიკურ დახმარებებზე და რაღაცა ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, ურთიერთობის გაღრმავებაზე. პირიქით ამერიკელები გეუბნებიან, რომ აქ ვართ, დაგეხმარებით, ყველაფერს გავაკეთებთ, რადგან ხალხს ექსურთ, მაგრამ ნუ ხა თუ ხელისუფლება ამას არ მოინდომებს, ცხადია, ხალხს დავეხმარებთ. ამერიკის პოლიტიკა ზოგადად ასეა, რომ ისინი ეხმარებიან
თვის ხალხს, თუ კი ხედავენ, რომ ხალხს უნდა დემოკრატია და განვითარება. ნამდვილად, და როდესაც ნახეს ასეთი პროტესტი და ასეთი ერთობა საზოგადოების, თავისთავად ცხადია და მათთვის გასაგები, რომ რა აზრზე არის ქართული საზოგადოება. კი, ეს ძალიან ნათელია. აბსოლუტურად განსხვავებულზე ხელისუფლებისგან. ახლა ასე ვთქვათ, აი თქვენ თვითონაც ახსენეთ, რომ იყო ძალიან ბევრი მანამდე ასე ვთქვათ, ყველა საერთაშორისო პარტნიორისგან სხვადასხვა სახით გზავნილები, რომ ეს კანონი უნდა გაიწვიონ, მოსალოდნელი საფრთხეც გააჟღერეს და ასე შემდეგ. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც სავიზო სანქციები დაწესდება და შეეხებათ მათ შორის ოჯახის წევრებს, ეს ხომ არ იქნება გარკვეულწილად სიგნალი, შეიძლება აღმოჩნდეს თუ არა სიგნალი მართველი პარტიისთვის, რომ უკან დაიხიოს ამ შემთხვევაში? ხო, ნახეთ, მე როგორც ხვდები მართველ პარტიის ასე ვთქვათ ხელმძღვანელობას და მოდი პირდაპირ ვთქვათ ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებაა, ხო, ესე ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ის იღებს გადაწყვეტილებას ქართულ ოცნებაში და სხვა ყველა აღასრულებს, ხო, ეს არის ნამდვილად ყველა იქ არ ხდება რაღაცა განსჯა და დემოკრატიული გადაწყვეტილების მიღების პროცესი. ამიტომ ეხა არის აი ამ ხალხზე ჩემი აზრით, ვინც შეიძლება მოხდეს სანქცირებულთა სიაში, თავად გადაწყვიტონ საკუთარი მომავალი. უნდათ რომ საკუთარი თავი, რეპუტაცია და მას შორის ქვეყნის მომავალი შესწირონ ამ ერთ კაცს, მილიარდელ ბიძინა ივანიშვილს, თუ უნდათ რომ ამ ქვეყანაში ცხოვრონ მომავალშიც და თუნდაც ახლა შეიძლება გვიან, მაგრამ გადადგან სწორი ნაბიჯი. ამიტომ ჩემი აზრით, ეხა ეს არის უკვე ინდივიდუალურად ამ ადამიანებზე დამოკიდებული. კი, ბიზნეს ივანიშვილი და ასე ვთქვათ ხელმძღვანელობა ეტყვით, რომ ეს არაფერია და ჩვენ მოგვიშენა თუ არ გავფრინდები ამერიკაში ხარა, ხო? არა, ეს ძალიან დიდი რამეა, როდესაც შენ ქვეყანაში, საკუთარ ქვეყანაში არადემოკრატიული ნაბიჯებისთვის გასანქცირებენ, ხო? ეს არის ძალიან დიდი რამ, ცხოვრებისეული, რა ვიცი, მთელი რეპუტაციის დაზიანება. ამიტომ მე მოუწოდებ მათ შორის მართულ პარტიაში ადამიანებს, აღარ ვიცი ვინმე თუ დარჩა, ვთქვათ, ვინც ამ ნაბიჯზე ამ ნაბიჯს გააკეთებს, მაგრამ მე ვიცნობ ზოგიერთ მათგანს ძალიან ახლოს და მათ მოუწოდებ, რომ ჯერ კიდევ არის დრო გადადგან ნაბიჯი უკან, ასე ვთქვათ, და არ ვეტოს დაძლევის პროცესში არ მიიღონ ესეთი არასწორი გადაწყვეტილება მათთვისვე, მათი ოჯახის წევრებისთვის და საქართველოსთვის, ხო? თუმცა ნახოთ, დაველოდოთ, შემდეგ კვირაში აქვთ დაგეგმილი და ყველაფერი გამოჩნდება. ხო, ის სწორად აღნიშნეთ, მარტო გაფრენა არ გაფრენის საკითხზე, ასე ვთქვათ, არ დგება ეს ყველაფერი და მათ შორის დაგიიქნება ალბათ პოლიტიკური ცხოვრების განმავლობაში მათ. კი, ნახეთ, რა უნდა გააკეთო ამდენი, როგორ უნდა გააბრაზო და გაამწარო საკუთარი მოსახლეობა, რომ შენი სანქცირება უხაროდეს. დღეს ახლა Facebook-ს უყურებდი ამდილით, რომ ხალხი არის გახარებული, იმიტომ დაიღალა ეს ადამიანები და ან როგორ უნდა გიცხოვრო და რა უნდა გააკეთო, რომ ხალხს საზოგადოება შენი დასანქცირება უხაროდეს. ხო, ეს ძალიან დიდი დაღია და მე არ ვიცი, არ მგონია, რომ ერთი კაცის გულისთვის შეიძლება ადამიანმა ეს გააკეთო. ისე მიჭირს ამის გაგება, რომ აი წარმოუდგენელი მგონია. ამერიკის, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება არის ძალიან საინტერესო ჩვენი სტრატეგია ორი პარტნიორის, იმიტომ რომ სანქციებამდე, ანუ ყველა ხერხით ცდილობენ, რომ რაღაცნაირად გაიწვიოს მართლმა პარტიამ ეს კანონი მეგობარი აქტის შესახებ. მოვისმინეთ ბოლო დღეების განმავლობაში უპრეცედენტო შეთავაზება, თუ გახსენდებათ ზოგადად, რომ აი ამერიკის შეერთებულ შტატებს ასეთი, ასე ვთქვათ, შეთავაზება გაეკეთებინა სხვა ქვეყნისთვის, ვიზა ლიბერალიზაცია, თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობა და ასე ვთქვათ სამხედრო დახმარება, ის ყოვლის მოუცველი პაკეტი. და რას ვკარგავთ ამ შესაძლებლობით, ასე ვთქვათ? აი უდიდეს რამეს დავკარგავთ და მე იმედი მაქვს, რომ არ დავკარგავთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მზად იქნება, თუ კი ჩვენთან, ასე ვთქვათ, შეიძლება პოლიტიკა მომავალში ეს მაინც გააკეთოს. უბრალოდ ხალხმა უნდა იცოდეს, რომ მართლა მე არ მახსენდება ასეთი შეთავაზება და ესიც ეს დამსახურებაა. ერთი რომ სტრატეგიული პარტნიორები ვართ, მაგრამ ქართველი ხალხის დამსახურებაა და ეს ხალხმა უნდა იცოდეს. ასეთი ბრძოლა თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის და ღირებულებებისთვის ბევრგან ხო არ გვინახავს, არა? და ეს მართლა არის აღმართოვანებელი ხალხი. მე გუშინაც უცხოელები შემხვდნენ ამას, სულ ჩამოდიან, ხვდებიან და ქვევრებიან, რომ ინსპირაცია ხართო ხანდახან, აი როგორც მაგალითად უკრაინელები იცავენ დღეს ევროპულ ღირებულებებს ფიზიკურად, ჩვენ აქ ვიცავთ ევროპულ ღირებულებებს, მათ შორის ფიზიკურად, ხო, დგავართ აი ამ აქციებზე. ამიტომ ეს მართლა არის დემოკრატიული სახელმწიფოებისთვის აღმართოვანებელი და ისინი ცდილობენ, რომ ყველანაირად გვერდით დაგიდგნენ და არ დაგტოვონ, ხო, ამ ბრძოლაში. რატო ამბობთ, რომ ბრძოლას აზრი აქვს? იმიტომ, რომ მეგობრები გეხმარებიან. ამიტომ ქართულმა ხალხმა ზუსტად უნდა იცოდეს, რომ მათ ბრძოლას აქვს შედეგი ნამდვილად და მეგობარი სახელმწიფოები ამას კვირდებიან და ამიტომ ბრძოლა არ უნდა შეწყდეს, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი ღირებულებებისთვის უნდა ვი
მიდგეთ მყარად. ახლა არ იქნება, მერე იქნება, უბრალოდ არ უნდა დავიღალოთ. ეს ძალიან დიდი შეცავაზებაა, ხო, ვიზა ლიბერალიზაციაზე, როცა საუბრობთ, ხალხი მექსიკით გადადის და წვალობს და იტანჯება, რომ ამერიკაში მოხვდეს და შემდეგ ასე აღარ დაგჭირდება წახვალ წამოხვალ როგორც გინდა, ხო, ეკონომიკური კეთილდღეობა საქართველოს დაეწევა, ვთქვათ, განვითარებულ ქვეყნებს ისე, რომ ადამიანებს გადახვეწა აღარ მოუწევთ, რომ ოჯახები აქ არ ჩინონ, ხო, წახვალ წამოხვალ როგორც გინდა და მათ შორის სამხედრო დახმარება ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც რუსეთი ყავს გვერდით, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოების საკითხებით. ამიტომ ძალიან დიდი შემოთავაზებაა ამ ერთი რუსული კანონის ფასადა. რა და რას მიიღებს საქართველო ამით? ამ პაკეტებს ან სად აღმოჩნდებით, ასე ვთქვათ? ძალიან დიდ ნაბიჯებს გადავდგა წინს. ზოგადად კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რაღაცა 10 წელს, ანუ 10 წელს ერთხელ ან 20 წელს ერთხელ შეიძლება გამოჩნდეს ესეთი ფანჯარა, რომელიც დღეს აქვს, იქნება ეს ამერიკასთან ურთიერთობა, იქნება ევროკავშირთან ინტეგრაციის ნაწილი. ასეთი ფანჯარა მერე შეიძლება წლები აღარ გაიხსნას და ამიტომ ამის არ გამოყენება არის დანაშაული საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ. ხო, მართლაც დანაშაულია, თუნდაც ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი რატომ მოქცეს? ხალხის გამო, ისის აი გასულ წელს ბრძოლის გამო და ევროპის დროშის ჭერის გამო და ეს თუ არ გამოვიყენეთ, ძალიან ძიმე შედეგები ექნება. ამიტომ ხალხმა ეს უნდა იცოდეს, რომ როდესაც ხელისუფლება არაკეთებს ამას, ხალხმა მოითხოვოს საკუთარი, ასე ვთქვათ, ქვეყნის განვითარებისთვის ყველაფრის გაკეთება. რუსულ კანონზეც უნდა ვისაუბროთ აუცილებლად და მის კვეთაზე არჩევნებთან. არჩევნებზე და საარჩევნო ცვლილებებზე ოდნა მოგვიანებით ვისაუბრებთ, მაგრამ ამ შემთხვევაში რამდენად კავშირშია ეს ყველაფერი ხელისუფლების ძალაუფლების დაკარგვის საფრთხესთან და არჩევნებთან? რუსული კანონის ახლა მეორე შემოbrunebo. კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ ძალიანაც კავშირშია და არამხოლოდ მე ვფიქრობ, მე მგონი ბიძინა ივანიშვილი როდესაც გამოვიდა 29 აპრილი იყო თუ სწორად მახსოვს, თქვა კიდეც, ხო, ხა ჩვენ გამოცნობა აღარ გვჭირდება თუ რაღაც ანალიზი და მსჯელობა. თავად თქვა, რომ რაღაცა უნდა მოასუფთავოს ველი არჩევნებამდე, შემდეგ არჩევნების შედეგად შეინარჩუნოს ძალაუფლება და მერე რაღაცა რეპრესიები დაანოსა კოლექტიური ნაცმოძრაობის წინააღმდეგო და ჩვენ ვიცით, რომ ეგენი კოლექტიური ნაცმოძრაობას ეძახიან ყოველას, თუ კი ვინმეს განსხვავებული აზრი აქვს, ხო? მე ვიქნები თუ რავი ამერიკის ელჩი თუ რა ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან ათელია, რა თქმა უნდა, რომ ეს ყველაფერი არჩევნებს უკავშირდება და რაღაცა დროცისია გათვლილი ეს კანონი თუ ეხლა ვთქვათ, ვეტო დაიძლევა, ხო? ძალაში შევა ზუსტად წინა საარჩევნო პერიოდში, აგვისტოში. და პირდაპირ იქ წერია, რომ თუ კი ვთქვათ, რომელიმე ორგანიზაცია არ დარეგისტრირდება, ისინი თავად დაიწყებენ მონიტორინგს და თავად ძალით დაარეგისტრირებენ. ჩვენ განვაცხადეთ, რომ სამართლიანი არჩევნები არ დარეგისტრირდება არც უცხო ქვეყნის ინტერესის გამტარებლად და არც აგენტად, იმიტომ რომ ეს ორგანიზაცია თითქმის 30 წელია ქვეყანაში მუშაობს, მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს ინტერესისთვის. გაფთმულოდ ინირო პირველი, ერთ-ერთი პირველი სამართლიანი. ხო, ამიტომ ზუსტად მაგიტომ, რომ ჩვენ არ დარეგისტრირდებით, რა თქმა უნდა, მაქვს მოლოდინი, რომ ერთ-ერთი პირველი ვიქნებით. ეს მოლოდინი მყარდება იმით, რომ სულ ისვედი აკერიათ, ხო, პირზე, პაუერ პოლიტიკოსებს, ქართული ოცნებიდან და ლიდერებს, ამიტომ მოლოდინი ცხადია ჩნდება. თუმცა ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, ჩვენ ინტერესი ერთადერთი არის საქართველოს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების დაცვა. ახლა ისვედის ინტერესია, რომ 24 წლის არჩევნები საპარლამენტო ჩატარდეს თავისუფლად და სამართლიანად, მაგრამ თუ არ ჩატარდება, ის მაინც მოახერხოთ, რომ ამ არჩევნების ხმები დავიცვათ და ყოველას, ვთქვათ, ვამცნოთ, როგორ მიმდინარეობდა პროცესი. ამისთვის ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს და თუ კი ხელი შეგვეშლება და ქართული ოცნება ძდის იმას, რომ ჩვენ არ ვიყოთ წარმოდგენილი უბნებზე, ეს იქნება განაცხადი მათი მხრიდან, რომ აგერ 95 წლიდან ორგანიზაცია, რომელიც არის პირველი, ხო, ყველაზე ფართედ. მათ შორის მათი ხელისუფლების მოსვლის დროსაც მე მახსოვს, მე მაშინ არ ვიყავი სვეტში, მაგრამ 2012 წლიდან ჩვენი დასკვნები მათთვის მაშინ მისაღები იყო, ხო? და ახლა აღარ გახდა მისაღები, როდესაც თქვათ, ხო, ამიტომ ზოგადად ხელისუფლების მხრიდან ისვედის მიმართ ნეგატიური დამოკიდებულება ჩვენ ბოლო პერიოდში სულ გვახსენდება, ამიტომ რომ 10 ხელისუფლებას არ მოსწონს, როდესაც საუბრობ პრობლემებზე, რასაც ხედავ არჩევნებში, მაგრამ ასე შორს არავინ წასულა, რომ რაღაცა ორგანიზაციების ფაქტიურად არსებობას საფრთხე შეუქმნან. მე კიდევ ერთხელ გონია კი, რომ ეს კანონი, ამ კანონის ერთ-ერთი მიზეზი არის სადამკვირვებლო ორგანიზაციების გაჩერება წინა საარჩევნოდ, თუმცა ვნახოთ რა იქნება, მაგრამ ჩვენი მხრიდან პასუხი არის ის, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ დავაკვირდეთ არჩევნებს და თუ კი ამაზე ხელი შეგვეშლება, ეს იქნება განაცხადი და გაუჭირდება ქართულ ოცნებას იმაზე საუბარი, რომ რაიმე ტიპის თავისუფალთან სამართლიან არჩევნებზეა საუბარი, როცა სადამკვირვებლო ორგანიზაციებს ეს ხდება. ამას იტყვის ყველა საერთაშორისო პარტნიორიც. ნახოთ.
მედია და არასამთავრობო სექტორი რო არის პირდაპირი სამიზნედა ასე ვთქვათ გაცხადებული ეს გასაგებია მაგრამ ახლა ის ადამიანები ნაწილი ვინც გვიყურებს და ფიქრობს რომ მე შეიძლება არ წარმოვადგენ არც მედიას არც სამოქალაქო სექტორს და ესე იგი მე მშვიდად უნდა ვიყო რომ შეიძლება ეს კანონი არ შემეხოს მათთვის მინდა რომ გავაკეთოთ განმარტება რამდენად ეხება ეს კანონი ყველას ყველგან და ნებისმიერ პოზიციაზე მომუშავეს კი ნამდვილად ნახეთ ეს უნდა აფხსნათ ხო სამოქალაქო ორგანიზაციები ამ ქვეყანაში 90-იანი წლებიდან მუშაობენ ძალიან ბევრი მიმართულებით და ზოგიერთ ადამიანს პირდაპირ მათზე რა გავლენა ამაზე უჭირს ამის აღქმა. ეხლა ძალიან მარტივია მაგალითად აღიქვა იურიდიულ დახმარება რომ შესაძაც არის უფასო პირდაპირ ეხებათ ადამიანებს, ანი ქალებს და ბავშვებს ეხმარებიან რაღაცა სერვისებით პატარა ორგანიზაციები. ეს ძალიან კარგი დასანახია და ანუ მათ უნდა უთხრათ ამ ადამიანებს რომ თუ კი შენ ადრე იღებდი დახმარებას სამოქალაქო ორგანიზაციისგან, უფასო იურიდიულ დახმარება იქნებოდა თუ ქალებს ეკონომიკური გაძლიერება იქნებოდა, ბავშთა უფლებები იქნებოდა თუ ასე შემდეგ. ესენი ვეღარ იქნება ასე ვთქვათ ხელ მისაწვდომი მათთვის, მაგრამ აი ჩვენ ორგანიზაციაზე ხო შეიძლება პირდაპირ ვერ ხვდებია რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები და ამ ორგანიზაციის არსებობა მათი ხმა საერთოდ ვეღარ იქნება დაცული და ჩვენ ვხედავთ რა ხდება რუსეთში და ბელორუსში, როდესაც ადამიანურებლო ორგანიზაციები არ არიან. ამიტომ ერთ შეიძლება დღეს ისინი ქართული ოცნების მხარდამჭერი არიან, მაგრამ ხვალ რომ აღარ მოუნდეთ, არავინ იქნება ამ ქვეყანაზე, ვინც დაიცავს მათ ხმას და მათ საერთოდ განსხვავებული აზრის უფლებაც არ ექნებათ. ამიტომ თუ ესე წავა ქვეყანა აუცილებლად დადგება დრო, ყველასთან მიაკაკუნებს რეპრესია კარზე, თუ კი ვინმეს ექნება განსხვავებული აზრი. ანუ კი, ჯერ თავარი სამიზნე შეიძლება ეს ორგანიზაციები ვარ სადამკვირვებლოები, მაგრამ ჩვენ ვხედავთ მაგალითად კოფახიძემ გააკეთა განცხადება თესეუს ვთქვათ ლექტორებს და პროფესორასთან დაკავშირებით. მაგალითად ნახეთ თეა წულუკიანმა როგორი დევნა განახორციელა კულტურის სამინისტროში, განათლების სამინისტროში ნახეთ რომ ვთქვათ სკოლის დირექტორები რომლებიც არიყვნენ რაღაცა პარტიული დავალებების შემსრულებლად, ან ყველა სფეროს შეეხება ეს და ამიტომ უნდა იცოდნენ ადამიანებმა რომ ჯერ მათ ჭირდებათ უფლებების დაცვისთვის სამოქალაქო ორგანიზაცია, მაგრამ ჩვენ რო აღარ ვიქნებით, მათაც ძალიან გაუჭირდებათ. ამიტომ ნამდვილად რუსეთში როგორ არის ხო ხმას ვერ იღებს. დემონსტრაციებსაც კი აღარ ატარებენ ადამიანები, იგივე ბელორუსში. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ არ გვინდა რომ აქეთ წავიდეთ, მე იჭვიც არ მეპარება რომ საქართველოს აქეთ არასოდეს არ წავა, იმიტომ რომ ქართველი ხალხის იმედი მაქვს. ჩვენ ყოველთვის ვთქვართ სწორ დროს, სწორ ადგილას ჩვენი ღირებულებების დასაცავად და მგონია რომ ასეც გაგრძელდება. კი ბატონო, რა თუ შეიძლება რომ დაგვიჯდეს ეს ყველაფერი კანდიდატის სტატუსის დაკარგვად თუ საბოლოოდ ამოქმედდა ეს კანონი და მათ შორის მოლაპარაკებების გახსნის ეტაპი საერთოდ შეჩერდეს უკეთეს შემთხვევაში. ხო, თუ არ დამკარგავთ. სხვადასხვა დისკუსიებია თქვენ იცით ევროკავშირის წევრ ქვეყნებში და მათ შორის მაგალითად ევროპარლამენტში და თავად კომისიაში, ხო, სხვადასხვა დისკუსიებია, თუმცა არც ერთი არ არის სახარბიელო და სასიამოვნო ჩვენთვის. ზოგი ერთი ქვეყანა საუბრობს კანდიდატის სტატუსის შეჩერებაზე, ზოგი საუბრობს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებაზე. ზოგი ამბობს რომ ეს შეიძლება არ გავაჩეროთ, მაგრამ მომდევნო ნაბიჯები გავაჩეროთ. ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან არასასურველი საუბრებია საქართველოსთან დაკავშირებით, რაც ძალიან სამწუხაროა. აქაც ევროპელებიც ძალიან კაცრად და მკვეთრად ამბობენ რომ ჩვენ ქართველი ხალხის წინააღმდეგ არ მიმოქმედებთ, მაგრამ ხელისუფლება თუ ასე მოიქცევა, გაგვიჭირდება შემდგომ ეტაპზე გადასვლა. ამიტომ შეიძლება კანდიდატის სტატუსი არ დაკარგო, მაგრამ უბრალოდ აქ გაჩერდე, მაშინ როდესაც უკრაინა და მოლდოვა წინ წავა და ჩვენ ვიცით რომ 2030-ში სურს ევროკავშირის ახალი გაფართოება დაასრულოს და საქართველოს არ აღმოჩნდება აი ამ სივრცეში, ხო და გაჩერდება. კანდიდატის სტატუსი ხო ერთ-ერთი საფეხურია, მაგრამ არასაკმარისი იმის რომ წინ წახვიდე. ახლა როდესაც მოლაპარაკებების ეტაპია, ხო? რეალურად ჩვენ ხო ახლა 9 ნაბიჯს ვასრულებდეთ, რომელიც დაგვიწეს ეს თუ გამოგვიყვეს, ხო? უკვე მოლაპარაკებებზე დავიწყებთ. გამოდის საქართველო ჩამორჩება ჩვენს ვთქვათ მეგობარ ქვეყნებს და როდის გაგრძელდება ეს დისკუსია, აღარავინ არ იცის. ეს არის მთავარი პრობლემა, რომ შეიძლება ვიზა ლიბერალიზაციის საკითხიც დადგეს, მაგრამ თუ არ დადგება, ანუ ასე ვთქვათ ევროკავშირში ინტეგრაციის საკითხი ნამდვილად შეფერხდება. ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი რამდენად დიდი საფრთხის წინაშე დგას 4 ქვეყნის მომართვა ნახეთ. ამ შემთხვევაში კიდევ განიხილება ეს საკითხი, რა საფრთხე რჩება, რომ მათ შორის ის
ძალიან დიდი შესაძლებლობა დაუკარგო. ხო, არის მექანიზმები ევროკავშირის ტერიტორიაზე და კონკრეტული ქვეყნები არის საკმარისი, რომ მაგალითად შეჩერდეს ეს პროცესი და ამის რეალური შანსები და საფრთხე არსებობს და აქ უკვე გადაწყვეტილება იქნება თავად ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებზე, როგორ გადაწყვეტენ ისინი და მათ შორის უკვე საქართველოს ხელისუფლებაზე როგორ მოიქცევა, ხო, თუ კიდე განაგრძობს ამ კანონის მიღებას, რეპრესიებს სამოქალაქო აქტივისტებზე, რაც ჩვენ ნახეთ, ხო, აქციების დროს ერთის მხრივ ნახეთ დაკავებულია ადამიანები და მეორე, ხო, აი ეს ზარები, პოსტერები, მოვარდნები, ცემეს რამდენიმე ადამიანი, ასე თუ გააგრძელეს, რა თქმა უნდა, ევროკავშირი ძალიან მკაცრი იქნება, ხო? ამიტომ ძალიან ბევრ რამე აი ამ ხელისუფლების ხელშია და ჩვენ ხელშია ქართული ხალხის, რომ არ მეცოთ ამის საშუალება. რეალურად ხო, როდესაც ამბობენ, რომ საქართველოს დგას გზაგასაყარზე, ვართ ახლა აქ, ან გავაგრძელებთ ნორმალური დემოკრატიული ქვეყნის, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებას, ან ძალიან მძიმე შედეგები იქნება თუ უკუსლო გაგრძელდება და ჩვენი გადასაწყვეტია. ევროკავშირის კანდიდატის სტატუსზე საუბრობთ და დაახლოებით ერთი თვის წინ ისვეთმა საკმაოდ ვრცელი დასკვნა გამოაქვეყნა სტატუსმეტრი იმ ცხრა დათქმასთან დაკავშირებით. სად გვაქვს პროგრესი? თუ შეიმჩნევა საერთოდ ასეთი რამ და ასე ვთქვათ, რა დათქმები არის გაყინული აბსოლუტურად და თუ ხედავთ ნებას, რომ ხელისუფლება რაიმე პუნქტთან დაკავშირებით ცდილობს პროგრესს. კი ბატონო. აი ერთი თვის გამოქვეყნებული შემდეგ კიდევ უფრო გაუარესებულია მდგომარეობა, შემდეგ შეფასებაზე ეს მოგვიწევს საარჩევნო მიმართულებით, რაც არის ევროკავშირის რეკომენდაცია, აქ ჩვენ წინსვლა საერთოდ ფაქტიურად არ გვაქვს. იმიტომ რომ თავარი რეკომენდაცია იყო, რომ მაგალითად საარჩევნო სისტემაზე დისკუსიის ბოლომდე მიყვანა, ამორჩეულთა ადეკვატური წარმომადგენლობის მიმართულებით და აქ საუბარი იყო მაგალითად ჩვენ ვამბობთ, რომ შარლ მიშელის შეთანხმების ბოლომდე მიყვანა. მეორე საკითხი იყო საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტება და აქ ვენეციის კომისიის და ეუთოოდირის დასკვნა მივიღეთ ჩვენ დეკემბერში და ქართულმა უცნებმა არათუ არ გაითვალისწინა, ნახეთ მათი განცხადებები, რომ სამართლებრივ არგუმენტებს არ იმოკლებულიო ვენეციის კომისიის და ეუთოოდირის დასკვნა. სულ ახლა დაინიცირდა კიდევ დამატებითი ცვლილებები, მაგალითად რიგ შემთხვევებში ცესკოს გადაწყვეტილებების 2/3-დან უბრალო უმრავლესობაზე გადაყვანა. ანუ ჩვენ საერთოდ ვერ ვხედავთ სივრცეს მართველი პარტიის მხრიდან, რომ გადადგას კონკრეტული ნაბიჯების საარჩევნო რეკომენდაციის შესასრულებლად. თუმცა საარჩევნო რეკომენდაციის შესრულების ბოლომდე შეფასება მე მიჭირს, იმიტომ რომ საბოლოოდ შევაფასებთ უკვე როცა არჩევნები ჩატარდება. ერთი ნაწილი არის, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებები და მეორე არის უშუალოდ პროცესი, როგორ წარიმართება წინა საარჩევნო პერიოდი და არჩევნების დღე და შემდგომი პერიოდი. ფაქტიურად წინა საარჩევნო პერიოდში ვართ ჩვენ და ეს რაც ახლა ხდება, ეს არის წინა საარჩევნო პერიოდის ნაწილი და ვერ ვიტყვი, რომ ეს ადგება წინა საარჩევნო პერიოდს. აი ჩვენ ახლა სადამკვირვებლო ორგანიზაციები უნდა ვიყოთ ძალიან აქტიურად საარჩევნო მზადებაში ჩართული, უამრავი გეგმა გვაქვს როგორც მონიტორინგის, ასევე ამორჩეულთა განათლების და გვიწევს აი ამ რუსული კანონის წინააღმდეგ ბრძოლა, ხო, გაჩერებული ვყავართ და ესეც არის მათი ერთ-ერთი სურვილი, მე მგონი, მაგრამ აქვე ვიტყვი, რომ ჩვენ რა თქმა უნდა არ გავჩერდებით და გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას და მოკლედ რო შევა ჯამო ცხარნაბიჯის ნაწილში ჩვენ ვაფასებთ საარჩევნო, ასე ვთქვათ, რეკომენდაციას და ამ ეტაპზე წინსვლა არ გვაქვს. დავალოდოთ, როგორი პროცესები იქნება შემდეგ 5 თვე რჩება დაახლოებით, ხო, არჩევნებამდე თუ 6 და რა პროცესები იქნება. რას მოვასწრებთ ამ 5 თვეში? თქვენვე ახსენეთ, კიდევ ერთი ცვლილება შედის საარჩევნო კოდექსში, ცესკოს საკონსულტაციო ჯგუფი უქმდება და გადაწყვეტილებების მიმღებთა ოდენობა 2/3-დან ჩამოდის უბრალო უმრავლესობამდე. რას ნიშნავს ეს ცვლილება და რა საფრთხეს ქმნის, ასე ვთქვათ, უკვე 2024-ის არჩევნებისთვის? კი ბატონო. აი საკონსულტაციო საბჭოს ჯგუფის შექმნა იყო მაშინაც შარლ მიშელის შეთანხმების ნაწილი 2021-ში მახსოვს, რომელიც ანულირებულა. აი თუ კი რამე იყო დარჩენილი ყველაფერი გამოაკლდა ამ შარლ მიშელის შეთანხმებას და ესეც ამის ნაწილი იყო. სადაც ნახეთ რა იყო რეალური მიზანი, რომ სხვადასხვა ორგანიზაციები, მათ შორის სახალხო დამცველი წარმომადგენლები ერთად დასხდნენ და შეიმუშავონ რეკომენდაციები საარჩევნო დავები, როგორ იყოს უკეთესად წარმართული და გადაწყვეტილებები მიღებული. საარჩევნო დავა არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი არჩევნებში. შეიძლება ამორჩეულს ამის გარკვევა უჭირს, მაგრამ აი მაგალითად ჩვენ თუ დავინახეთ, რომ უბანზე რაღაც პროცედურები კარგად არ მინდის, ეს უნდა გადაწყდეს საარჩევნო დავით და მოწესრიგდეს, ხო? ან თუ დავინახეთ უბანზე ჩაყრა ახლა ყუთში, მაგალითად, რომ ეს უბანი უნდა გაბათლდეს, იმიტომ რომ შედეგები რეალურად. ანუ საარჩევნო დავა ერთ-ერთი განსაზღვრელია შედეგების ნაწილშიც და საარჩევნო დავის განხილვისთვის უნდა ყოფილიყო, მაგრამ 2021 წელს ამან ფაქტურად ვერ იმუშავა. იქედან გამომდინარე, რომ თავად შესარჩევი პროცესიც უკვე იყო ხარვეზებით. ჩვენ გადაწყვეტეთ მასში მონაწილეობა, გავუშვით ჩემი წარმომადგენელი, მაგრამ იმდენად პრობლემური იყო
და წარმოადგენლობა ფაქტიურად იყო რაღაცა არასანდო ორგანიზაციებით დაკომპლექტებული, რომ იქ ჩვენ ვერანაირ გადაწყვეტილებას დამოუკიდებელს ვერ მივიღებდით. იქნებოდა მიკერძოებული და გადაწყვეტილებები, ამიტომ მაშინ დავანებეთ, ვთქვათ, მაშინ მონაწილეობას თავი. და ეხლა ამბობენ, რომ რადგან მაშინ არ იმუშავა, მოდი გავაუქმოთ. პირიქით, რადგან მაშინ არ იმუშავა, უნდა შექმნა შენ ეხლა ისეთი მექანიზმები და ისეთი, ასე ვთქვათ, გზები, როგორ იმუშავოს უკეთესად. გაუქმება ხომ არ არის მოგვარება? პირიქით, უნდა შეძლო, რომ ფორმატი იყოს ისეთი და გადაწყვეტილებების მიღება, სადაც სადამკვირვებლო ორგანიზაციები ჩაერთვებიან სათანადოდ, სახალხო დამცველი ჩაერთვება და კარგი გადაწყვეტილებები იქნება. ამიტომ, რა თქმა უნდა, გაუქმება ცალსახად არ არის კარგი. უნდა ყოფილიყო მცდელობა მისი გაუმჯობესების ფორმატის და ასე შემდეგ. რაც შეეხება 2/3-ის გადაწყვეტილების დაყვანას უბრალო უმრავლესობაზე, ეს რა თქმა უნდა უკან გადადგმული ნაბიჯია და სტანდარტის გაუარესება. იმიტომ რომ ნახეთ, CESCO არის, ზოგადად საარჩევნო ადმინისტრაცია არის პარტიებისგან და პროფესიული წევრებისგან დაკომპლექტებული და ეს რატოა გადაწყვეტილი, რომ ყოველას ინტერესი თანაბრად იყოს გათვალისწინებული, არა რომელიმე პარტიის, არამედ ყოველას. და ვიღაცას არ ქონდეს უმრავლესობა CESCO-ში თუ იმაში, ეს ქვედა დონეებზე, ეს არის მიზანი და სულისკვეთება. მაგრამ თუ კი 2/3-ით არ იქნება გადაწყვეტილი და უბრალო უმრავლესობით იქნება, შესაძლოა გაჩნდეს ერთი პარტიის სასარგებლოდ მიღებული გადაწყვეტილების საფრთხე. ჩვენ ხო სულ იმაზე ვსაუბრობთ, რომ პროფესიულ წევრებთან დაკავშირებით არსებობს შეკითხვები, მათ შორის დანიშნვის გამო პარლამენტში და ასე შემდეგ. ამიტომ პროფესიულ წევრებს დამატებული ერთი პარტია უკვე ხდება საკმარისი გადაწყვეტილების მისაღებად, როცა 2/3 ნიშნავს, რომ სხვა პარტიების უნდა ჩართო, ხო? აი ამიტომ არის ცუდი და სტანდარტის გაუარესება, რომ ნაცვლად კონსენსუსის ძიებისა გადაწყვეტილების მიღებაზე დისკუსიის ერთობლივად შეთანხმდა, აქაც გამარტივებულად ხდება გადაწყვეტილების მიღება და როცა არსებობს შეკითხვები CESCO-ს დამოუკიდებლობაზე, აჩვენს უკვე გადაწყვეტილების სანდოობასთან დაკავშირებით შეკითხვებს. ამიტომ, ხო, კიდევ ერთხელ აქაც სტანდარტის გაუარესება ხდება, რაც ხადია ნეგატიურად აისახება CESCO-ს მუშაობაზე, ხო? და საკმაოდ რთული არჩევნებით, უკვე რთული არჩევნების წინ 2024 წელს. ძალიან დიდი მადლობა ნინო სტუმრობისთვის, ვეცადეთ ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე ჩაგვეტია ის თემები, რაც არის დღეს აქტუალური და ასე ვთქვათ, როგორ გაგრძელდება პროცესები, ნახოთ ერთად 20 დარვის მოლოდინში ვართ ახლა ყველა და მადლობა მოწვევისთვის. გელოდებით ისევ შემდეგ წინას არჩევნო პერიოდში. უგრმესი მადლობა ნინო დოლიძე, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება ისფედის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენთან ერთად.